აღსრულების ეროვნული ბიურო კახაკალაძის ქონებას აუქციონზე გაიტანს. ადვოკატი შალვა თადუმაძე განმარტავს, რომ აღსრულების ყველა კანონი აღსრულება კანონის დარღვევით მიმდინარეობს. ადვოკატის განმარტებით სასამართლომ განაჩენი 2012 წლის 10 აგვისტოს გამოიტანა და კალაძეს ჯარიმის გადახდის ვადად 7 დღე განისაზღვრა. იმ შემთხვევაში თუ კალაძე ჯარიმას არ გადაიხდი და მის ქონებაზე აღსრულება 17 აგვისტოს უნდა დაწყებულიყო, თუმცა საახსრულებო ფურცელი სააპელაციო სასამართლომ 14 აგვისტოს გააგზავნა და კალაძის უძრავ მოძრავი ქონების ჩამონათვალი 5 დღის ვადაში მოითხოვა. აღნიშნულ 17 მილიონს დაერიცხა კიდევ საახსრულებო საფასური 1,186,000 ლარის ოდენობით, რაც უკანონო ქმედებაა, რადგან აღსრულება არ უნდა მიმდინარეობდეს იმ მარტივი მიზეზით, რომ 17 აგვისტომდე კახაკალაძეს აქვს უფლება მოიფიქროს და გადაწყვიტოს გადაიხდის თუ არა აღნიშნულ ჯარიმას. მიუხედავად ამისა, საახსრულებო წარმოება სასწრაფო წესით არის დაწყებული. კახაკალაძის საქმესთან დაკავშირებით საახსრულებო წარმოება მიმდინარეობს, მაგრამ ეს იძულებითი აღსრულების პროცესი არ არის. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუს აღსრულების ეროვნული ბიუროს პრესსამსახურში განუცხადეს. მათი ინფორმაციით, საახსრულებო პროცესი იძულებით ხასიათს იმ 7-დღიანი ვადის გასვლის შემდეგ მიიღებს, რომელიც კახაკალაძეს დაკისრებული ჯარიმის გადახდისთვის განისაზღვრა. თუ რა სიტუაციას იძულებითი აღსრულების პროცედურები უცხებაში არ დააკონკრეტეს.